გუშინკი თბილისის საქალაქო სასამართლოში კიდევ 11 დაკავებულის პროცესი გაიმართა. სასამართლო კლანმა ოლიგარქიული რეჟიმის კიდევ ერთი დავალება შეასრულა და 11-ვე პოლიტიკური პატიმარი ტყვეობაში დატოვა. მსახიობ ანდრო ჭიჭინაძესა და კიდევ 10 ახალგაზრდას პროკურატურა ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მასში მონაწილეობას ედავება, თუმცა პროკურატურამ მათი ბრალეულობის დამადასტურებელი მტკიცებულებები გუშინ სხდომაზე ვერ წარადგინა. ახალგაზრდების ციხეში დატოვების შესახებ გადაწყვეტილების გამოცხადებას ხმაური და დაპირისპირება მოჰყვა დაკავებულების ოჯახის წევრებსა და ახლობლებს მანდატურებმა სასამართლოს დარბაზი ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. როგორ ვითარდებოდა მოვლენები ხმაურიანის სხდომის მიმდინარეობისას თბილისის საქალაქო სასამართლოში ირაკლი ბახტაძე ისაუბრებს თემაზე ვრცლად პირდაპირ ეთერში. ოლიგარქიული რეჟიმის მიმართ ერთგულება საქალაქო სასამართლოს კიდევ ერთმა მოსამართლემ დაადასტურა. მთელი პროცესის განმავლობაში საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ცდილობდა სახელმწიფო ბრალდების მიერ წარდგენილი მტკიცებულებების გამყარებას და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ პროკურორებს არ ჰქონდათ არანაირი სახის პირდაპირ მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებდა ევროპული მომავლისთვის მებრძოლი მოქალაქეების ბრალეულობას, ამის მიუხედავად საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ სწორედ ის გადაწყვეტილება გამოაცხადა, რისი მოსმენაც ქართული ოცნების ლიდერებს ყველაზე მეტად გაუხარდებოდათ. რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა პროცესი, ისარგებლეს რასაკვირველია მხარეებმა სიტყვით პროკურატურა ითხოვდა პატიმრობაში დატოვებას იმ ახალგაზრდების, რომლებიც ქვეყნის მთავარ გამზირზე ევროპული მომავლისთვის იბრძოდნენ და რასაკვირველია უფლებადამცველებს ჰქონდათ მათი პოზიციები იმასთან დაკავშირებით, რომ არ უნდა დაეტოვებინათ ახალგაზრდები პატიმრობაში, რადგან არ არსებობდა არანაირი სახის მიმავის ამ მტკიცებულებების განადგურების შესაძლებლობა, თუმცა ამის მიუხედავად საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ 11-ვე პერი, რომელსაც იდაობიან ჯგუფურ ძალადობას, პატიმრობაში გაუშვა. მოსამართლის ამ გადაწყვეტილებას რასაკვირველია ხმაური მოყვა სხდომათა დარბაზში, რადგან მოქალაქეების ოჯახის წევრები, მათი მეგობრები და ის ადამიანები იმყოფებოდნენ როგორც სხდომათა დარბაზში, ასევე სხდომათა დარბაზის გარეთ, რომლებიც გულშემატკივრობდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ დღეების განმავლობაში იბრძოდნენ ევროპული მომავლისთვის და რასაკვირველია მოსამართლის გადაწყვეტილებას, რომ 11-ვე პერი პატიმრობაში დარჩენილიყო, მოყვა დაპირისპირება. მანდატურებმა მოქალაქეები ძალის გამოყენებით გამოიყვანეს სხდომათა დარბაზიდან, თუმცა მოქალაქეების ნაწილი იყო ასევე საქალაქო სასამართლოს ეზოში შეკრებილი, რომლებმაც გააპროტესტეს მოსამართლის გადაწყვეტილება. ისინი ამბობენ და ერთხმათ ხვდებიან იმაზე, რომ საქალაქო სასამართლოს მოსამართლეები არ არიან დამოუკიდებლები და ისინი იღებენ სწორედ იმ გადაწყვეტილებას, რისი მოსმენაც ქვეყნის ოლიგარქ სფიძინა ივანიშვილს სურს. რაც შეეხება თავად ბრალდებულ პირებს, რომლებიც რამდენიმე საათის განმავლობაში რასაკვირველია ესწრებოდნენ თავიანთ პროცესს, მათ ისარგებლეს მცირე სიტყვით და სადეს იმის დამტკიცება, რომ მათ ნამდვილად არ ჩაუდენიათ დანაშაული. ანდრო ჭიჭინაძე საქალაქო სასამართლოს მოსამართლეს და სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენლებს თხოვდა მტკიცებულებების წარდგენას, იმ მტკიცებულებების წარდგენას, რომლის საფუძველზეც ის ამ დრომდე რჩება პატიმრობაში, თუმცა არც ანდროს შემთხვევაში და არც სხვა პატიმრების შემთხვევაში არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომელიც მათ ბრალეულობას დაადასტურებს. გამოცემდა ჯოზეფ კარი პერსონაჟი კაფკასი, რომელიც სასამართლო პროცესი და არ იცის რა ხდება მის თავს. და იმიტომ არ იცის, რომ უფრო ზუსტად თქვა ეს რომანი არის იმაზე, რომ დაუყოვნებლობა და აბსურდია. თვითონ წიგნი აბსურდია და ამ დაუყოვნებლობის შეგრძნებაზეა. ვფიქრობდი, როგორ შეიძლება, რომ ეს შეგრძნება რაღაცნაირად პრაქტიკაში გაცოცხლდეს, მაგრამ რაღაცნაირად მოხერხდა და ძალიან უცნაური არის და ისეთია რა, საკმაოდ რაღაცნაირად. ბორცლის სროლა დანაშაულია, რომელიც ითვალისწინებს 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მაშინ მე მაქვს სპიჩკის კოლოფი, რომელსაც პროკურატურის მიმართულებით ვისვრით და 3 თვე დამიმატეთ. ამ აქციებზე თითქმის კი არა და ყოველდღე დავდიოდი და არც ერთ მომენტში პირბადე კი ნიღავი კია პირბადეც არ მკეთებია. ანუ არასდროს სახესაც კი არ უმალავდი აქციებზე. ევროპა რომ გვირჩევნია ირანს, ჩინეთს და ნელეც მაგისტრის ვიშებით 6 წლის მერე ცირკში არ ყოფილვარ და არ მეგონა 27 წლის ასაკში თუ მომიწევდა აქ ყოფნა.
შენ ხელა ბიჭი გაუშვეს პატიმრობაში. ადამიანი არ ხარ? სად გახარტო? რა გაცინებს? აი როგორ არ ეუბნებით და რა გაცინებსო? დაიკიდეო ვიღაცა რო ეუბნებით. რატო არ ეუბნები? ნუ იცინიო. ჩვენი ერთობით ყველაფერს დაუბრუნებთ თავის ღირსეულ სახელს, სასამართლოსაც და პოლიციასაც და დადგება დრო ჩვენ უშველით ამ ქვეყანას და მე მექნება პოლიციის იმედით და სასამართლოსის და ყველა ინსტიტუტს თავის ღირსებას დავუბრუნებთ. ისევე როგორც ყველა ის მოქმედება, რომელიც მომდინარეობს გადაწყვეტილებების მიმღებებისგან, კიდევ და კიდევ ხელს უწყობს იმას, რომ უფრო აღშფოთდეს საზოგადოება, უფრო გამწარდეს ახალგაზრდობა და ბრძოლის ხარისხი და ჩვენი ხმა, რომელიც მათ არ ესმის, იყო უფრო ხმამაღალი. საკალკო სასამართლოში შემდეგი პროცესი უკვე 5 მარტს არის ჩანიშნული, რასაკვირველია ისევ და ისევ ის მოსამართლე განიხილავს ამ საქმეს, რომელმაც არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა, მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ბრალდების შუამდგომლობას დაეყრდნო იმ შუამდგომლობას, რომელზეც არ არსებობს არანაირი სახის მტკიცებულება. დღესაც გრძელდება რასაკვირველია პროცესები საკალკო სასამართლოში და ყველა მოქალაქე, რომელიც ახლა დგას საკალკო სასამართლოს იზოში და არა მხოლოდ საკალკო სასამართლოში, ყველა თანხმდება იმაზე, რომ ყველა ის პირი, რომელიც ამ დრომდე ბიძინა ივანიშვილის სამართალდამცველებს დაკავებულები ყავთ, არიან უკანონო პატიმრები და შესაბამისად მოთხოვნებით საპროტესტო აქციაზეც არის ის, რომ გათავისუფლდნენ უკანონო პატიმრები, რადგან არ არსებობს მათ წინააღმდეგ მტკიცებულებები, რომლებიც მათ ბრალეულობას დაადასტურებს.